მას რა თქმა უნდა. ეს შეკვეთა მეორე მომხრელობმა გახსნა, რო იცოდე მაინც. ენა მაკანკალებს სერიოზულად რა. ეხა მოვიდა vape შეკვეთა რა. ოღონდ ეს ობიექტი არის კორპუსში, ხო და კორპუსში ავიდა ეხა, ავიღო შეკვეთა და ავიღო პეკინისკენ. აი აქ სად გავჩერდე ეხა? აი აქ დავაყენებ დაბას. დაურეკო უნდა. აი დაურეკოთ. გამარჯობა, აი ეს ნომერი არის, მადლობა. ვენდი დოლიძე იყო, მაგრამ მაგას არც ავიღებდი, ვერც მომასწარი. 20 წუთი არ დაველოდებოდი ერთ შეკვეთას და არაფერი აღწერაში არ წერია. არა, ჯიგარო. ეხა ჩართეს 30%-იანი დანამატი დავტოვებ შეკვეთას და იმედია კიდე იქნება, იმიტომ რომ ძალიან მალე შამოხვალ მაგ 30%-იან დანამატებს. და ხალხი გამოყავთ გარეთ ამუშავებენ და მერე ეგრევე თიშავენ რა. რა ვიცი, აქ უნდა იყოს რამე, არა მგონი. არა მე მგონი ვაფშე ის კორპუსია, აი ის და იქამდე მე ვერ მივალ აქედან. აი დაახლოებით ხვდები სადაც უნდა წავიდე. ანუ ეხლა წარმოვიდგენდი ხოლმე რა, ესეთ სიტუაციებში, რომ აი მანქანით რო ვიყო, მერე რა ხდება და რა ვიცი, მანქანით როგორ უნდა იკურიერო თბილისში. ეხლა საით? აქ ხო ვდგევარ? კაი, აქ ვდგევარ. რომელი კორპუსია? ეხლა გავჭედავ. აღწერაში არაფერი არ წერია, ეგ აღარ დავ. გამარჯობა, კურიერი ვარ. თქვენი თქვენთან ვარ? მე ნიკორასთან ვარ. ნიკორასთან ხართ თქვენ ეხლა? აა, შლაგბაუმამდე არის ნიკორა? აა, ნიკორასთან ნიკორაზე იძახის ბიჭო. ჩემი კარგი იმედია არ იძახის მაგ ნიკორაზე. აა, იმ ნიკორაზე იძახის, ბაუჩე. გამარჯობა, ვეიპი თქვენი ხო არ არის? კი, ეგ არის. არა. რა ჭირს ამბობს ბიჭო, სამ შეკვეთას ეხლა მაძლევს. 30%-იანი ტარიფია ჩართული, 30%-იანი და 9.97 წადი დიდუბეში დატოვე ორი შეკვეთა იჩალიჩე, მერე გადადი იქით, რა ქვია, ბელიაშვილზე. დატოვე კიდე ერთი შეკვეთა. დომინოს პიცა წაიღეო 15 მას ავიღებ აი. ვენდის მარცხე, ვენდის მარცხენა სანაპიროა და მაგიტო იხდის ამდენს. ვინდა აქვს სახელი დომინო ვაფშე? რა შუაშია? მე ყველაზე მეტად მეშინია ახლა ვენდისები არ დამიყვრის თორე. ეს ისეთი რა ფერია რა. 145 ნომერი მინდა. მადლობა. საცობი უნდა გავარღვიოთ ეხლა, ოღონდ ტროტუარით არა. შევიდე აქ. სულ მეშინია ამ დიდი მანქანების ვი. კაპ, კაპ, 1 2. აუ, სუბარუა ბიჭო? მე ასევე სუბარუდან. აუ, რა ხმა აქვს ბაზი. Wendy's მარცხენა სანაპირო თქვენ წინაშეა. ეგ არის მოვედით. გამარჯობა, აი ეს მადლობა. ეს ნომერი მინდა. და კიდე ერთი არის 384. 384. ეს არის. ეს ორივე? აი ეს აქვეა. არა აი ეს ძალიან შახლართულია ხოლმე აქ ლածეზე აქ ქუჩები და მედია მივაგნებ. აგერ უნდა შევიდე მე ეხა. არავინ არ მოდის, შეგვიძლია რაღაც მშვიდად შევიდეთ. თქვენი არის? გემრიელ. ვენდისის თქვენ ხო არ გაქვთ შემთხვევით? ვენდის მე ვარ. 390 მოდით. აი ესე წავიღოთ ეს აი ეს არის ბლაუშტაინ ჯორჯია. მედია ვენდისებს დედას არ უტირებს ეს ბლაუშტაინ. გამარჯობა, 420 ნომერი მინდა. მადლობა. ძალიან მძიმეა. რაღაცა ისე უნდა იყოს. ე ბიჭო, მანქანაში ბავშვიაო. მეტი ვერ მიდივარ ვერსად ვაფშე. ავი მეტი გზა არა მაქვს, მთავარია არ ჩავრჩი ამ საცობში და ოპა. ოპა, წავიდა, წავიდა, წავიდა ბოლომდე, ბოლომდე. აა ძმაო კაცი. აქაც ვეტევით ჩვეულებრივად, ანუ არანაირი დაძაბულობა. აუ, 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 აქ ვერ ჩავალ, ბიჭო, იქ უნდა გავსულიყო. არა იყო აქ ადრე გასასვლელი, მაგრამ რაღაცა ეტყობა გააკეთეს უცნაურად. მადლობა. სუსტებს განსაცდელი ელით. სად უნდა ვიღაცა მომაკროგინოს. აი ჩავედი მცხეთაში ძმაო, დამატრიალებინეთ ვიღაცამ. აპა, ბოდიში ხალხ, ბოდიში, ვიცი რომ ყლევება შვები, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს. ყვითელი შენობა, სათამაშო კლუბის მარცხნივ არის შესასვლელიო და სათამაშო კლუბი რომელია? აუ, კაი, ავალ ეხა აქ, რა ვიცი. პატარა სანტა-კლაუსი ვარ მე. აი ჯერჯერობით ყველაფერი ემთხვევა. ჰარლევიჩი ცალკე უნდა იყოს უეჭველი. ეგ აუცილებელია. გამარჯობა. არა. ამ განათებებს ესე დაბალი FPS-ი რატო აქვს? 140 Hz-ზე გავუშვან და კამფეტი იქნება, კამფეტი. ოჰოჰო. პროზივი ხო არ არის? იმიტომ რომ რომელიღაც ქუჩაზე აქ მახსოვს შევედი და ჯარიმა დამიწერა იმან კამერამ, რომ პროწივზე შემოხვედი.. აუ, აქედან ვერ შევდიო. გამარჯობა, კურიერი ვარ, აი 6-11 ანუ არ ეხა მოსული ხის ჭიშკარი არის. გამავალ ახლა მაგ ჭიშკარში შევადეთ და. გამარჯობა. ცოტა მძიმე არის, ხო? არაფერი. ეს რა არის? მეგრული კერა რა არის? ძალიან არ მინდა ამის წაღება ეხა. აა, იყოს შემდგომ. ღომი და ლობიო. მაღაზიაში შევედი ორი წუთი და შეკვეთებ გაკეთე და უკვე. მეთქი მოუწევ სიგარეტს რაღაც ესეთი ენერგეტიკულ შავარტყო. არა ვერა. გამარჯობა, მეგრული კერა ეს არის? მადლობა. აი, დავგაზეთ. მარცხენა ზოლი მინდა ხალხო. კიდევ, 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 კიდევ. აი, ელგუ ჯამაშუკელით მიშვებს და მე რაღაცა უცნაური გზით. ო, კაი თონის პური დაგლიჯავდა. ორი ყველი, ლობიო. არა, ჭადი ჯობია. არა, თონის პური ჯობია. თონის პური ბეთერი. რა? გავდივარ, გავდივარ. სერიოზული კოლონა ავდივართ აქ. აქ ვიყავი მოსული ადრე რა დავიწყე კურიერობა, იმ 50 კუბიანი მოპედით და ხუთზე მეტი ჩქარით არ ადიოდა ზევით რა. იმიტომ რომ აქ ყველაზე მაღალი აღმართია მგონი რაც თბილისშია. და აი აქ გამიჩერე და ესე გაჩერდა და ხელით ავათრიე ბოლომდე რა. შეკვეთიანად. და მე კიდე ის მაინტერესებს აი აქ გზას რატო არ ასწორებენ. ხო ვინც აქ დადიხართ ხო ყველა მიცით რომ სულ ესეა ეს. ნახე რას გავს ბიჭო. ერთი წუთი. სად მოვედი? იმედია ცუდად არ არის დასმული პენი, იმიტომ რომ იქიდან უნდა ჩავიდე მაშინ და ესე ავიდე. აა, ჩემი თითებს ვეღარ ვგრძნობ ძმაო, მართლა აი არ ვადაობ. უნდა მალე მივიდე სახლში, თორე შანსი არ არის ეს. მე რო გავქაჩო. ხო, ალბათ აქ უნდა ავიდე. ვერ გავიგე ძმაო, ანუ მართლა ვერ გავიგე. სად უნდა შევიდე იქ? თქვენი კორპუსთან მისასვლელი გზა ნუცუბიძიდან არის თუ ავთო-ავარაძიდან? ნუ ანუ გამოდის მეორე კორპუსი სჭირდებათ, მეორე სადარბაზო უფრო სწორად. არა, მე სხვა რამეს ვკითხულობ, ანუ თქვენ კორპუსთან მისასვლელი გზა მიდის ნუცუბიძიდან თუ ავთო-ავარაძიდან? ავთო-ვარაზიდან მგონი. ამას ნომრები არ აწერია. აი აქ შეიძლება, ეს არის. მე მეექვსეზე. მეექვსე. მეექვსეა ეს? მეექვსეა. აი დავრეკოთ. აი მეექვსეზე ვარ ამოსული. ან ეხლა გავახტარ. გამარჯობა. აა. აი აქ თეთრი მაქვს ძირებში. ცენტრისკენ უნდა ჩავიდე, ნაკლებად ვცივარ რა. სანამ ეს გავქოჩავ ვიმუშავებ. ცოტა ხანი აქ იჯექით. იმიტომ რომ რაღაც ვატყობ არაფერი არ შემოდის და სახლში მომიწევს გასვლა ეხლა. ჩავიცვა ხელთათმანებს, თორე გავიყიდე. რამდენი გრადუსი არის ვნახო? 8-აა? რა 8-აა? შანსი არა. აა 6. 6 გრადუსია, მაგრამ მაგარად ცივა. გეუბნება -1 არისო. ტბა ნუცუბიძეზე რო ვარ, მაგიტო, ავი შეიძლება. 50%-იანი ჩართეს ეხლა და უნდა მოვასწრო ეხლა რა მისაღებად სანამ გათიშე. აა ეხლა მოვიდა რაღაც პრემიუმ სენდვიჩი. პირველად დავიღე, ეს შეკვეთე საერთოდ ამ ობიექტი და მიმაქვს ნაძალადევში 11 ლარად 50%-იან ტარიფს. ეს ხო არ არის პრემიუმ, ეს არის. გამარჯობა, აი ეს და მერე მინდა. მადლობა. ეს წერეთელი წავალ უეჭველი. Let's go, let's go, let's move, guys. აქ მეშინია ძალიან, იმიტომ რომ შეიძლება ხრეში იყარო ძალიან უაზროდ რა. ეს რა არის ბიჭო? <laughs> What the fuck? ეს მოძეცოცხლე რეკლამაა იტყო. განუკითხავ ხდება ამ ქუჩაზე. აუ, ავტობუსი არ გადაფარო ეგ ზოლი რა, გავდივარ. გავეტიეთ, აქაც ვეტევით, იმედია. ოპა. არ შეიძლება როგორც ესე ვქნა უცებ და სახლში გავჯდე. მე ტელეპორტით. მე პირდაპირ და მარცხნივ ქვევით. აუ, გეხვეწები, ეხა არასწორად არ მომიყვანო რა. უნდა იყოს აქ გასასვლელი გთხოვ. ხელა აღმართია. ოპა. ალბათ აქ სადღაც ხო? აი აქ მივაყენებ. გამარჯობა, აი ქურდიანის ქუჩაზე ვარ ეხა მოსული. აუ, უბრალოდ ნომრები არ აწერია და ანუ ლოკაცია რას გაქვთ დასმული, სწორედ არის ეგ დასმული? ლოკაცია სწორად მაქვს დასმული, უბრალოდ შენ სადაც ხარ მაგას იჩვენებს არასწორად. ლოკაციასთან ხარ? ქურდიანის ქუჩაზე ვარ. ეხა ზუსტად. რა ნომერთან ხარ? აი ნომრები არ აწერია აქ და. კაი, აი ისა ვიპოვი დაგირეკავ აბა. წითელი კორპუსი აქ ვერ იქნება. წითელი კორპუსი. გამარჯობა, ლევანიზე იყო შეკვეთი. როგორ? მოტოციკლეტი. გემრიელო. ეგ არის? всё, ეგ არის კი. კი, ესე უნდა გავიდე. მაგრამ ქვაფენილი ხო, რა თქმა უნდა. აბა რა. ბა. ეხლა მე სახლში მივალ, მაგრამ იმენა მაკანკალებს სერიოზულად რა. ჩავიცვალ ხელთათმანებს და გამოვალ. რა მხილაა ეს ხელთათმანი. ეს მაქვს ერთი ორი ზომით დიდი რა. ნუ კაი ძვირე კი მე ვეცი ამ ხელთათმანში, მაგრამ ძალიან არაკომფორტულია. ფეხზე რატომ მცივ? არა და ანუ ფეხზე, ანუ იმაზე რა, თვითონ ფეხზე მაცვია, ძალიან კაი შარვალები, ტყვია გავუმტარი. ქარს არ ატარებს რა. ეგეთ შარვალი მაცვია და თბილი შარვალი და ზევიდან კიდე კომბინეზონი და საიდან მიბერავს ვერ გავიგე. აუ და სალფეტკი დამრჩა კიდე ბიჭო. როგორ დამრჩა ეგ? 10-ში ვთქვი რომ მეთქი სალფეტკი უეჭველი უნდა წავიღო თქო, იმიტომ რომ სერიოზული სურდა მაქვს ამ სიცივეში. აი ეს ღია მაქვს, აი ეს დავკეტოთ. ტერემო კი ავიღე და მე მაქვს პოლიტკოვსკაიასკენ და ვიმედოვნებ რომ ძალიან ბევრი წვნიანი არ იქნება და გზაში არ დამეღვრება კიდე. აი აქ არის ტერემოკი. всё, აგერ შევდივართ, ეხლა ავიღებ შეკვეთას და გავგაზოთ. ოპა, აუგებელი სერია. გამარჯობა, 564 ნომერი. KFC გამომიკელიო. KFC-დან ორი შეკვეთა აიღეო მეუბნება და სამ ლარად წაიღეო. ეს ღადაობს? ჰა? 29 წუთი მაქვს რო დავტოვო. გამოვედით, მერე მარცხნივ, მე დალნები ხო არ თუ. არა იყოს, არ მინდა. ესე რომ ინთი ახლა მეშვი და უკან ვდგები მაგ ამას მგონიათ რომ დალნები მაქვს ჩართული. უბრალოდ ლედებია ეგეთი რომ მაგრად აბრმავებს. შენობა ეს არის. პირველი, ეს არის პირველი სადარბაზო. ვარაღებს ბიჭო. ანუ ეს სურდო იმენა არ შემიძლია. აუ ეს პირველი სადარბაზოა ბიჭო. აა იმას მეორე ეწერა, ვაიმე დებილი ვარ. თქვენ რომელზე? უჩვან. ამდენ ხანს ვიდექი მეორე სადარბაზოსთან. გამარჯობა. არაფერს. 2 9 5 2. ოპა. ესა კიევური ნუცობიძე რამდენი? 3 ლარად სნიკერსი იღის 3 ლარი შეჩემა. და ეს რატო არ ეჭირება? Decline bro. ახე ვერ ვაჭერ. ზიზღება ამის ჩაცმა რა. არ ხელების გაყინვა ჯობია. ოპა, всё, მოიხოდა. კიევური ნუცობიძე რამდენად? 7 ლარად, აი წავიღოთ. გააჭირეთ ძარცვა და რავი დაჭერილი მაქვს. აქაც არ მალოდინოთ ეხლა რა გეხვეწები. PSP ვაჟაო. რა ეს პროსტა მაწყობს. აი რა PSP-ს გამარჯობა, აი წამი 001. მადლობა. აუჩ. პირველი ვტოვებ PSP-ს. Maps ვენდე ეხლა და იმედია სწორედ მიმიყვანს, თორე ანუ პირდაპირ იყო გზა იდეაში რა. მეორე მხრიდან გზა ვიცი, მაგრამ ეს სად მიმიყვანს აზრი არ აქვს. ეხლა აქ უნდა ვიპოვო ბინა კორპუსი. პირველი რომელია? ეხლა ეგ როგორ გავიგო? აი უნდა დავრეკო ეხლა. გამარჯობათ, აი მოსული ვარ და პირველი სადარბაზო რომელი არის? ნახეთ, მნიშვნელობა არ აქვს, ეგ შლაგბაუმთან არის, ანუ სადარბაზოები არ აქვს, ჩამოსასვლელია პარკინგზე პირდაპირ. ერთ ანუ პარკინგში შევიდე, ხო? კი, პარკინგში შედით და მან დაინახავთ გზით. მადლობა. არა. იგივე კოდი. რა გინდა ბიჭო? არ ვარ პატარა. რაღაცა ნომერი ხო. გამარჯობა. Thank you. ხა მე პეკინზე რამენაირად მალე უნდა მოვხდე და ბუდაპეშტიდან გადავალ. აქ ვიცი რომ არაფერს არ მომცემს, ეგ ზუსტად ვიცი. ერთი კვირის წინ დაახლოებით ჩართული ქონდა ვალც დღიური დანამატი თუ ბონო არ მახსოვს რაღაცა ეგრე ერქვა. კურიერმა თუ დატოვა 50 შეკვეთა, 100 ლარს დაუმატებენ ბონუსის პონტში. ანუ ეგ ბონუსი რატოა საერთოდ. მაგრამ ჯობია საერთოდ არ იყოს და იმაზე მაინც არ დაიგრუზები, რომ ვერ გავაკეთეო რაღაც დღიური გეგმა. მაგას გააკეთებენ ერთეულები. აი ინდუსებმა შეიძლება გააკეთონ, მაგრამ უნდა გადააკვიდე მართლა აიღო ორლარიანები და ლარნახევრიანი შეკვეთები ძალიან ბევრი. 50 შეკვეთა, ანუ ძალიან ბევრი. აი ძალიან. 20 რო ვტოვებ ხოლმე რეანიმაცია მჭირდება უკვე და რა ქუთე ავიღე თუ არ მithქვი აქამდე არ ვიცი. მიმაქვს ნახალობაში. აი იმ გაკეთდა მოკლედ და მიმაქვს რა 16 ლარი. ეხლა ერთმანეთს ძალიან მომწონს აქ. ეს ნომერი მინდა გამარჯობა. 800 ეხლა მზადდება, ხო? 95 700. 98. და ამას ვინ ადასტურებს? ეს მაგდან დადასტურებული. 700 რა ნომერია? 95. 95? ხო. ხო. 775 გაკეთებულია? რა დასტურებენ არ არის მზად და ეხლა რა გავაკეთო 5 წელი აქ არ ვიდგები ძმაო მე. რა გავიგო ეხლა როდის იქნება მზად? დავიტანჯი, აი რო გამოვედი, იმენად ყველა დაბრკოლება მე შემხვდა მგონი. KFC მოვიდა ეხლა წაიღეო შარტავაზეო და შარტავა აქვე არის და გადავირბენ ეგრევე, ოღონდ მალოდინეს აღარ ვიცი უკვე. KFC-საც ჩავიხსენე. ვერ მეუბნებიან რამდენ ხანში იქნება და ბევრი კურიერი დგას კიდე იქ. მაკდონალდი მოვიდა. აი რავი წავიღებ, ოკეი, იყოს ჯანტაღ. მზად არია წერია და მაკდონალდს ვაწვევია ხოლმე მზად არის, მართლა მზად არის. 975. 75 სააკაცის მადანია? როგორ? თქვენი შეგვეცა. ხო, ეს არის, რავი, კი. 975. 75 ნომერს მოაკითხეს და აქ არ მაქვს. უთხარით ბიჭებო თქვენ მაგრამ. არა, ველოდები და რავი. ამას ველოდები, მაგრამ არ არის. დანაწევრებული არის, კი. მაგერა წერია და რა ვიცი. ჩავეხსნა ამ შეკვეთას თუ არა? აუ, არ ვიცი, ანუ არც არ არის ჩანს უბრალოდ რა. გაწყევლილი ვარ თუ რა არის ბიჭო? Man, what the fuck are you doing, bro? პირველივე სადარბაზო. ნუ კოდი რო არ წერია თუ აა. გამარჯობა, გემრიელად. არ. ამოვიდა მარკი ვაჟა-ფშაველა და რამდენი 3 ლარა თუ უღიჭვებ. ჩემი -2 გრადუსია. -3 არის გრძნობელობა real feel. ზოგან მოიყინება. ChatGPT-მ სახლში წადიო. აღარ მაინტერესებს. აი ავიღოთ. 762 მინდა მე. 762. ხო, მე დავადასტურებ, მაგრამ ერთი წუთი ხო. ვინ ახარ ეს ტკივა თავი მაგრად? მე ჩხლი ტავსავით რა რაღაცა. ესო. აა 762. დაყენდი რა შენ კიდე რა. აა 751 მინდა. აი ეს. კოსტავა. რა? კოსტავა. Oh shit. კოსტავა ყოფილა. მე აქ უნდა აქედან უნდა ავიღო შეკვეთა ეხლა. უკაცრავად. და იყო ამ ფილიალი. არც იქიდან, სააკაძიდან. იქ კიდე ნორმალურად ადამიანები არიან და გელაპარაკებიან. აქ იმენა ფანჯარას მოგიკეტავენ და ვსო. მშვიდობიანი ღამეა ბიჭებო. აქ ნაღდად ლამაზია. ანიმაციები მომწონს. აი ესე რეზკად გამოსვლა როგორ შეიძლება ტო? აი უნდა იყოს ჩემ და რაღაცა კაფეო და ნუ კაფეინზე დავაყენო არ წამექცეო. ისეთი დღე მაქვს დღეს შეიძლება მართლა წამექცეს. გამარჯობა, ნინიზე იყო შეკვეთა. კი, მადლობა. არა. ეხლა შემდეგი მიწევს. ქოლო. აი ძალიან კაი. Only call it's good. არა, შავ შეკვეთა მოვეცი. როგორ? შაურად მოგვეცი და მაგ მქონდა გამოძახებული. არა, უშავს ესა ეს და ეს არის თქვენი. მაგ ეს გაჩვენიო რა. როგორ? მადლობა სამ. მაგის არაფერი? არა, მეტი არაფერი არა. არაფერი. ხო, მიწევ რომ საპორტს უეჭველი. შეკვეთა გახსნილია. კიდე კაი აქ ვიყავი მაინც. აუ, ამ საპორტს არ ესმის ეხა რას ვწერ მე. აი მივიდე, კაროჩე, ეხა თორე იმენა გავჭედავ. აი ეხა აქ ავალ და პოლიცია დამაჯარიმებს. დაგვირგვინდება დღეს მო. გამარჯობა, აი მოსული ვარ ეხა ვდგავარ პარლამენტის უკან. რა, აი ეს პარი რო არის თუ რაღაც მაგაზე მართლაც აფირმის უნდა იყოს. არის პარი. თუ სკვერთან ხარ რაღაც უკან რო. აი სკვერთან, ხო, სკვერთან ვარ რა, რაღაც ეგ. აი სკვერთან წავი გამოვალ აქ. ოკეი. ნუ სკვერი ხო ისი გულის ხო. იმედი, იმიტომ იქაც არის სკვერი. პარლამენტის უკან რო სკვერია, მაგაზე მეუბნები ხო შენ ალბათ? კი, პარლამენტის უკან სკვერი. აი რაღაც რქებიანი ჩაფხუტი მაქვს. როგორ? რქიანი ჩაფხუტი მაქვს რა, მარტივად შემომჩნევ. კი. გამარჯობა, ეს შეკვეთა მეორე მომხრეებმა გახსნა, რო იცოდე მაინც და მიწერე საპორტს, ოკეი? ანუ არაფერი არ უქნა, უბრალოდ გახსნა რა. ეხა ერთი სული მაქვს, სახლში მივიდე და სიგარეტი მოვძიო. ეხლა ნირვანაში გავიდე.